больше не говори, даме Падре, потреби, даме Падре, потреби. Зоги омискали старши, зоги идем шлино ваши, зоги идем бокшо ваши, зоги адене дито ваши, зоги адене дито ваши. Izlevi me na dreva, ušam se dam hiharuli, moment mi na kveha nade, u me dobrot si jaruli, u me dobrot si jaruli. Es kumreba na glivlija, višru mi je nujo mija, razne li ja mozgi spona, da kažu vati jolija, da kažu vati jolija. Da cargo a ti, Julia. Ora un cielo da pantula, nadre di si caruli. Zavzem shira do maxen deba, ispiru e di si povaruli, ispiru e di si povaruli. Raho fila mogo deba, buri da ardi da me carga. Lisa vidi kerze, ti bogo da me karga, jer ti vidi da me karga. Mena treba misli nakla, misli gulim hijaruli. Momec ti na kveha naze, u aler sot si jaruli, u aler sot si jaruli. Es hovreba ga glivnija, višru mi ja glivio mija. Razne li ja sad pospona, da karvati jolija, da karvati jolija, da karvati jolija, da karvati jolija. Salam შვიდობისა თუ ფასატელი მაყურებლებო, პროგრამა ძველი ჰანგები კვლავ ეთერშია. Დღეს ჩვენი მასპინძლები არიან თქვენთვის და ჩვენთვის ყოველსათვის ცნობილი დუეტი მაყვალა და არჩილ ჩიხვაძეები. ქალბატონო მაყვალა, ბატონო არჩილ, ჩვენი გადაცემის ტრადიცია ის არის, რომ ვიხსენებთ ძველ დროს, ვიხსენებთ ქართულ ესტრადას და მოდით განვიხსენოთ თქვენი პირველი ნაბიჯები ქართულ ესტრადაზე. Პირველ რიგში ძალიან დიდ მადლობას მოგიხდით. Ჩვენი მოწვევისთვის დიდ მადლობას გიხდით. Და როგორ დაიწყეთ ფილარმონიაში მუშაობა და როგორ შევხვდით ერთმანეთს? ბავშვობიდან ვცნებობდი სიმღერაზე და მსახიობობაზე საერთოდ. ჯერ ვფიქრობდი, რომ კინო მსახიობობა და გამოვიდებეთ კი, მაგრამ რა თქმა უნდა ეს ოცნება არ ამიხდა, არ გამოვდეკი როგორც ჩანს. ხო. Мере, чем филармонияში მუშაობდა ჩემი ბავშვობის მეგობარი, კონკაშირის დივანი იყო მაშინ კონკაშირი, როცა ნანა ჩიტაძე და მივდიოდი ხოლმე მასთან ისე, შევივლით ხოლმე სანახევად რამე და ერთხელაც ერთ-ერთი მსახიობი მოვიდა, თენგიზ ჩანტლაძის ჯგუფიდან იყო და ცალკე გაიწვია ნანა და ეუბნება, ეს გოგონა მღერისო, ან ცეკვავსო, შეუძლიაო მსახიობობა? კიო, როგორ არაო, ძალიან კარგად მღერისო თან და აბა გვინდა ერთი ამიყვანო თუ გოგონაო და მოიყვანეო რა თენგისთან და მიმიყვანეს, მიმიყვანეს, ახლა რაღაც წამაკითხეს, იქ ვიმღერე კიდეც რამე და თენგის მოვეწონეს, იმ წუთში ჩამხდეს ჯგუფში და თვენახევარში უკვე გასროლებსაც წავედით. ხო, ეს ერთი სეზონი ვიმუშავე მათთან, ხო, და მე მაინც სიმღერა მინდო და მაინც სიმღერა მიტაცებდა და რა ჩამოვედით უკვე, ვიფიქრე მოდი მესქი სიმღერას მიყვები ისევ მესქი და დავაკეთე ტრიო, ერთი ახალგაზრდა ყმაწვილი იყო მარი ჭანტურია და აჩიკო ისე მოდიოდა ხოლმე ფილარმონიაში. იმ მომენტში არ მუშაობდა ფილარმონიაში, ადრე იყო და წასული იყო ფილარმონიიდან. ხო, და მოდიოდა ხოლმე და მოდი გავაკეთოთ ტრიო, გავაკეთეთ ტრიო, გასტროლებზე ვემზადებოდი წასასვლელად და უცბად ამ მეორე პარტნიორმა გვიღალატა, ოჯახური პირობების გამო ვერ წამოვალო და ჩიტორნით. Da, knat, visahit, modi, ja čiko dueti gama keto, zignema, gama tge, zignema, kai gama vide so, da, cadet dueti, ramo dirme simara gama ketet, čuen ti ton mogec ona, zvata šoris gama tge, ver, mova smenet, pilar monija šik sam hatro sapčo, ik ohom no ovtis,
ჩაფსდეს ოლღა დოლიძის ჯგუფში და დავიშვას გასტროლებზე, ასე შევხვდით ერთმანეთს და სიმღერაც და შეუღლებაც ერთად მოხდა ჩვენი. აი, ხარ თქვენი პირველი გამოსვლა ზუსტად. აი, ამ სურათზე მე ჩვენ მაყურებელს ვაჩვენებ და და დაიწყო თქვენი შემოქმედებითი გზა. Ეროში 70 წელში ვიყავით 74-მდე. ძალიან კარგად ჩაიარა ამ დრომ ჩვენთვის. ეროში როგორ მოხდით? როგორ მოხდით? იცი? ქართლაიოს ქართველიშვილმა უთხრა პერსნელი ჩვენ არ ვიცნობდი ისინი შეგატანდნენ თბილისში. აი მოусმინოს და მოусმინა და ოჯიკა მაშინვე დაგეყვანა. გასტროლებზე წავედით. Ну, ერთელი სამშვიდო კავშირი. პოლონეთში ცხოვრობთ მაგათთან ერთად. პირველივე წელს ფილმი გადაიღეს ეს ჩვენი რერომას. ფილმი რერომას მიდგას კი სადაც. ჩვენ ყველაზე ბევრ სიმღერას ღერვა. ინდურ სიმღერას წერით. და მე ვიცი რომ ეს სიმღერა მოსკოვში გადაიწარგნა სპეციალურად თქვენთვის. თქვენ მოყევით აბა ისტორია როგორ იქნება? ჩვენ ვიყავით მოსკოვში პირველად რა თქმა უნდა ჩაწერა უნდა გავეკეთებია და მე ჩამოვიდოდი გადაღება იქნებოდა. ხოდა იქ ერთი იყო რეჟისორის ესგენო წულაიას და ნელიანოვას ფილმია და იქ რეჟისორის ასისტენტი იყო სვეტლანა ჯაფარიძე. და მან წაგუყანა MGL ოიქოს ნუ საზონერეზე და წერი როდნა და იქ ინდოელებიც სწავლობდნენ და წაგუყანა იქ საერთო ცხოვრებაში ცხოვრობდნენ ისინი წაგუყანა და ჩვენ ბედად ფირფიტაც აღმოაჩნდა თემათ ეს ფირფიტ ამ კინოფილმიდან ბატონი 420 და ამოგვიწერეს ზუსტი ტექსტი. ჩვენ ვიცოდით ისე, აი ჩვენი ამოწერილი ახლა როგორც გესმოდა ისე ამოწერილი და რა თქმა უნდა ხომ იმსგავსებული სწორი არ იყო და იმად გაგვისწორეს ყველაფერი და ასე ჩაგვამარეს ტექსტი და მე ჩავწერეთ მოსკოვში ეს სიმღერა. Thank you.
Ты послушай-ка, красотка, пламя сердца не жалей, лучезарной улыбкой озари меня своей. Твою юна канаву на славе сагаро, чей слова не стали, и на гульту азару. Рабоскую хан канаву, да заграли дамаки, да чакли дади курат, Pasai treza magri, da musui har kalau, da kadrari damagi, da chakira di kurat, pasai treza magri. Luka mir mir te viske, isko buda ireni, kan inye mazdo, parm gada virevi, da musui har kalau, da kadrari damagi, da chakira di kurat, Cartolos mașina are imagere bordat cu un cartol estrada tot așani ce ațunda, ma gram mai vitiro. Tu când băușo bise odsneba agisul da, când ma pala. Ei, ce când
უკეთესად მოყვებით. ჩვენ ქონდა პერიოდი ერთად რომ აღარ მღეროდით და ამ პერიოდში მართლა ბავშვები და ეხა სანამ ფილარმონიაში მივიდოდა მაშინ მქონდა ოცნებად გადაქცეული ედუარდ ცეფაშვილთან მომღერა. ხო და ეს პერიოდი ზუსტად გამოვიყენა ჩვენ ერთად არ მღეროდით და ედუარდთან დაიწყე სიმღერა და ერთი კარგა 10 წელი ერთად მღეროდით. ედუარდთან მღეროდი 10 წელი. და ძალიან ამისრულდა ოცნება ბავშვობის კი. წელიწადი ოღა დოლიძეს ფუნქციონ. ხო ოღა თვითონ არ მუშაობდა. არ მუშაობდა. არა თქვენ ჩემს რუსეთში ქართულ სიმღერას 8-9 სიმღერას ღეროდი ვისმენდნენ და ქართულ სიმღერას. Ну ზოგიერთი იყო ქართული რუსული ტექსტი. ტექსტი და ძალიან კარგად გვისმენს. მაშინ ის პერიოდი იყო რომ ქართული ჯგუფები რო ჩადიოდა რუსეთში. კაი დრო იყო. ესეთი ტრიუმფის ხდებოდნენ რო და ეს აფიშები რო იყო ეს აფიშა არ არის აქ. კი აქ არის. აი აფიშა პირველი გასტროლი რო წავედი ის რო გააკრეს, აი ესეთი ამოჭრილი იყო ხოლმე ჩვენი სურათი. ჩარჩოშია ჩასმული სურათი და იმ ჩარჩოდან ჩვენი სურათი ყოველთვის ამოჭრილი იყო ქუჩებში. ამოს ქუჩებში ახარებდა ის სურათები. რამდენადაც მე ვიცი დღეს თქვენი დუეტი აგრძელებს მუშაობას ოფიცერთა სახლში. ოფიცერთა სახლში ჩვენი ადრე მივიდა. ჩვენი მეგობარი ქალბატონი ჯულიეტა მაყაშვილი მუშაობდა ოფიცერთა სახლში და იქ შესთავაზა ჩემი თავი პირველად რა თქმა უნდა რომ აი მოგიყვანთო ქალბატონ მაყალას მოგიყვანთო
ჩიხლაძესო, ალბათ ვიცი ყველა მოკალოპოზე, მაგრამ ჩიხლაძეო და ჩვენთან იმღერებსო, ჩვენთან მოვაწეოსო და ძალიან გაუხარდა ფილმი, მოიყვანე აუცილებლად და ესე იგი ქალბატონ ჯულიეტას დამსახურება ჩემი იქმისლა, რა თქმა უნდა. Ну, მე რომ მივედი, რა თქმა უნდა, ახლა ამდე ხო მარტო იქ არ იმღერებდი და ძალავნებურად არჩილიზაც ხარი არჩილიც მოვიყვანოთ ბარემ და ისე ის დუეტი აღვადგინოთ მეთქი და ვიმუშავთ ისე ვისე როგორც მუშავდით ადრემდის კი და სიამოვნები დამეთახნა და ამდე მოვიდა არჩილიც და გავაგრძელეთ იქ მუშაობა. ხო, კაი, 4-5 წელია იქ მუშაობთ ოფიცერთასაც. და საქართველოს სხვადასხვა კუთხეებში კონტაქტები. მარტო ჯარებსა და კიდე შეფობა აქვს საჩვენ სამინისტროს. აი უდედმო ბავშვების რაღაც ინტერნატებში შეფობა მიმდინარეობს. საშიფო კონტაქტები. და კიდევ ახლობლები ან ნაცნობები მიგვიწევენ ოჯახში, ოჯახში. სიურპრიზი, სიურპრიზი ძალიან გიყვარსია, მაგრამ სხვა და შეიძლება. სიურპრიზი კი. თქვენთვის ეხა დაიწერა ახალი სიმღერა. დიახმე. თუშიშვილი. ბატონო ნუგზარ თუშიშვილია დამიწერა ძალიან ლამაზი სიმღერა, მაგრამ სიმღერის ტექსტი არ ქონდა ჯერდგენილი და ეხლა ხანს დამირეკა რომ ტექსტი მზათან აქვს უკვე და შევხვდეთ ერთმანეთს რომ გავაკეთოთ ეს. ხო, ბოლომდე მივიყვანოთ ეს საქმე და ძალიან გიხარია, ძალიან მინდოდა. ეს გიტარით არ არის, არა? არა, ეს გიტარით არის, ესეც სიმღერა, ეს გიტარა არ გამოდგება. ხო, მინდოდი ორკესტრზე იქნებოდა. სამწუხაროა ჩვენს გადაცემაში ვერ ჩავსავთ ამ სიმღერას, მაგრამ მომავალშია. თუ გაგახსენდებით. აუცილებლად. ეხა გაგახსენდით და მომავალშიც გაგახსენდებით და აუცილებლად. ოღონდ ის გემსახურებით. თუ რამე შეგვიძლია. გადაცემის ბოლოს მინდა მადლობა გადაუხადო ამ მშვენიერ დუეტს ასეთ საინტერესო საუბრისათვის. მე გემშვიდობებით. მომავალ შაბათამდე.
სასფერადი.